გამარჯობა ცხოველებო. ეს ვითხოვე აკაუნტი ბინოსგან, მადლობა ბინოს პირველ რიგში. აკაუნტის ცხოვებისთვის და გავიაროთ, მოდი ერთად ახლა ვეპასი, რა დაამატეს, რა შეცვალეს, რას ვეღარ გააკეთებ ან რას გააკეთებ ახალს რა და ასე ნელა მიყვეთ რა. პირველ რიგში ბაიმენი ურავი. ეს წინაზეც უკვე ნანახი გექნება ჩაოლებრი. მაგრამ მე სიმართლე გითხრა, ძველი ბევრად მერჩივნა. ნე ფოთხი რებაი და ასე შემდეგ. იქნებ შეგვიძლია აი მოკლედ დავიწყოთ აქ ამ მანქანას გადააფარეს ის კიბეები არის დამატებული და თუ მკითხავთ ძალიან დაბალი FPS-ია პირველ რიგში აქ გასაფიქსი იქნება ბევრი რაღაც ოპტიმიზაცია და თავის ყველაფერი იმიტომ რომ 260 FPS-ი მაქვს და გძნობ რომ ცოტა ის არის რა ლაგის თემაშია რა აქ ამასთან ის არის დამატებული ახალი ვაკი და ამ პოზიციაში ვეღარ შედიხარ, ანუ ბევრს გექნებათ ნახე რომ ჰოლდაუტი ხომ ამ პოზიციიდან. დავარავდოთ ახლა ამ პოზიციიდან ნახოლდა მოგიწევს. და რა მოსტრი შემოტენის. აქ ფორკლიფტი არის დამატებული, აქ ასლა შეკეთ შეიძლება. აქვე რა დიხარ, მაგრამ აქედან შეგიძლია. დაბრი. აქ წაშალეს ეს ის. მუსიკა არის მის. აი, ეგეთ ხომ და დღევანდელი ვიდეოს სპონსორია skinsmonkey.com. გადადიხართ, აიღებთ $5-იან ბონუს, რომელსაც გამოიყენებთ იმ შემთხვევაში თუ დაატრეიდებთ $10, მაგალითად მიიღებთ $5. მიიღოთ აქაც 5%-იანი ბონუსი, თუ მაგალითად შეიტანთ $10, დაგერიცხებათ 135 და ასევე შეგიძლიათ აქედან აირჩიოთ. ასევე შეგიძლიათ აქედან ფრიბიზე აიღოთ ყოველდღიურად. მადლობა skinsmonkey-ს ამ ვიდეოს და სპონსორებისთვის და თქვენიც. არაფერი ისეთი მონსტრზე აქ დიდად არაფერი შეცვლილი. მეტრო ისევ დადის. ეს ორი ტუალეტი არის. ამიტომ ნუ აქ იყო რეალურად ეს გამოწეული ეს ტუალეტი. და ხა იქით გადაიტანის. ამეებზეც ვეღარ ადიხარ. ნუ აი ესეთი რაღაცეები ძალიან ცუდია რა, ესეთ რაღაცებს რო ვეღარ აკეთებ აქ. იმიტომ რომ აქედან ლაინაპები იყო სმოუკების, რაღაც სმოუკს აგდებდი და ასე შემდეგ რა. აქ მონსტრი ანუ FPS-ი არის ძალიან დაბალი, ხა 250 FPS-ს ამას ვერ ვითამაშებ, შეუძლებელია. რა შევამჩნი ასევე სურფის დროს, ცოტა სურფი არის შეცვლილი CS-თან შედარებით, GO-სთან შედარებით, იმიტომ რომ ბევრად smooth-ი არის სურფი CS:GO-ში. აქ რაღაცნაირად ცოტა აი გონია რომ დამძიმებულიაო კაცი რა. ასევე მონსტრზე აბა ეს თავის არტყმა თუ შეიძლება, ნუ ეს შეიძლება ისევ შეგიძლია შევარდე და ეს გააკეთე. აი, ჯერ დავათვალიერებთ ვისაით და მე გავავლო რამე შორტზე. აქ ეს შეგიძლია გააკეთო ისევ. მაგრამ აი, აქ ნახე, აქ დააკეთეს ხე რა, იმიტომ რომ ტიპი ხომ მოდიოდა ხოლმე ეს სურფით რა და შეეძრო მან დამალულიყო ბოლომდე და მე გაეტარებინა და მე ჩამოგიხტებოდა და ზურგში კლავდა. შესაბამისად ეს იმიტომ გააკეთეს, რომ ვეღარ ჩამოგიხტეს ესე ტიპი და ზურგში ვერ დაგადგეს. ამეებზე ასვლა. ამეებზე ვეღარ ადიხარ. რა დიხარ. ტიპიესე ვერ შემოვა რა, ანუ აქ ვერ იდგება რა, მაქსიმუმ აქ გექნება გასაჩეკი. რაც შეეხება ფლეშს თუ მუშაობს აბა. ე, დიდი ალბათობით მუშაობს აქ შოულებრივ ფლეში. მონსტრის ფლეში ისევ არის პრობლემად. არის მოლოტოვი. აბა, აი აქედან მაინტერესებს შესაძლებელი იქნება რომ დააგდო ეგ მოლოტოვი. ა ბარალის მომატავე იგივეა ზუსტად, არაფერი არ არის შეცვლილი და აქ გრაფიტებია შეცვლილი, ბარალის პოზიცია ცოტა ა ისი არის რომ ანუ თითქმის მთლიანად ხედა მოცოს, იმიტომ რომ ჯერ კაუნტერში ანუ სადღაც აი ესე ხედავდი რა, რომ მიდიოდი ახლოს ბარელებთან და ეხლა იმენა თავიდან ბოლომდე საკაიფოდ ხედავ აი აქ ამ პოზიციით, როგორც ხედავ დაინახო საკაიფო აი პოზიცია ალი ნახე რა მაგარი რეფლექსიონი აქვს წყალს. ბიჭო რას ვხდები რა რა მგონია იცი? უყურე აი ესე ტიპი აქ რო ჩაიპარება წყალს შეხედა იმას ფოტოებს რაღაც კვალს. აი ესე რო გავივლი ნახე. აი შიფტით რო გავიარო. ნახე? რაღაცა კვალს ტოვებ ხედავ? ნახე? აგე? კვალს ტოვებ და შესაბამისად აქ რო ტიპი ყავდეს ესე დაგინახო რა აი აქ გაიარე შე. მაგ იმით შეუძლია მიხვდეს რო წყალში ჩახვედი რა გაიარე. დააკვირდა რა ეს წყალი იმაშება, მოძრაობს აქეთ იქით. ერთი ნაიბი ჩავაგდებ როგორ ის აქ.
ძალიან თამაშობია ამ სკალინ. არა, FPS შეხედე, 180-მდე ჩამოდის, ანუ შეუძლებელია ესე თამაში. ამ FPS-ით თუ ერთი თამაში. ასევე გავჩეკოთ ეს პოზიციები. აქ რადგომა შეიძლება, აქ. აქაც გავიაროთ აქ კიდე. რაიტი, ნუ დიდად არაფერი არ არის აქ შეცვლილი. აქ თქვია თუ ატარებს. ძალიან კაი ატარებს, ძალიან კაი. მომწონს, აი, ყველაფერი მომწონს, ძალიან მაგარია. ძალიან კარგად არის გაკეთებული. შორტის ბუსტი. ვაი, ეხლა დამერხატო. რა გავაჯამს ფოტო. ანუ აქედან მეუბნები რომ ნეიცაც ვერ ჩააწვი? ხა, ნეიდის ჩატოდება შეგიძლია. ხა, კი, კი. ნეიდიშტი. აზე ხარ, ეს ბუსტი თითქმის აღარ იქნება, აი აქ თუ არ აქ ბუსტა ტიპმა. ეს რაღაც ესე ხო იქნება? ო, ერესოა. ვიდეს ატარებს, კაი. შორტი გავიაროთ ახლა უცებ. ეს რა არის? აქედან სენბეზი ავტომა შეგიძლია? ვა! სელფ ბუსტი, აქედან სიტის გაჩეკვა შეგიძლია. ჯამფით. რა მოვიდა კაცი თუ არა, ევენს შეედავ. ო, ეს საკაიფო რაღაცაა. ვა, საინტერესოა. კაი. არა, აი მომენტი იმდენად არ არის, არ გავს რა CS:GO-ს, რა რაღაცები დასახვეწია კიდე. ევენს მოკი იგივენაირად უვარდება, აბა რა ხოთ. არა, რაღაცები ახლიდან არის ასწავლი, ეს უკვე მომწონს, აი ესა, ამას აქ მუღამ. აა, შორტის ეს ადგილი ცოტა გაფართოებულია აშკარად, თან საკმაოდ. აქედან, ხე. ო, ესე ვეღარ ადიხარ? აა, რა შეგიძლია. მაგრამ აი აქ ბუსს ვეღარ გააკეთე. მოლეველი ჩემო. ესე. აა, სო, ბუსს ვეღარ გააკეთე, მორჩა. დაანგრიოთ კარები. აუ, კონექტორი რა ლამაზია, ხო არ ღადაო. მე მგონი კონექტორის მოთამაშე გავხდები. აუ, ძალიან კაია იმ. ძალიან მაგარია ეს. შედეგი თუ შესაძლებელია დახტომა. ვა, ესეც დაბლოკეს, საინტერესოა. მაგრამ ეს არის რაღაც დამატებული. შეიძლება ოფენგლი იქნება ახალი. იმიტომ რომ მაინც muscle memory დამახსოვრებული ხელის ეხა CS:GO და რო გადმონდიხარ, ესე არ გაპრეფავ რა. ანუ ესე რო გამოხვალ აქ შეხედავ ჯერ. აი აქ, აქ როგორს გამოდიოდი რა, აქ გაჩეკე, მერე აქ ჩეკავდი. მერე აქ ჩეკავდი, მაგრამ ეხლა მოგიწევს უყურე ესე და ესე, ან პირდაპირ ესე გასვლა, იმიტომ რომ დაან ოფენგლია ეს, ნახე, იმენა ესეთ გას ტიპი. ან ძველი counter-ის მოთამაშებისთვის ძალიან ის არის რა. აი, კონექტორი გავჩეკოთ ბოლომდე. შვენიერი, კარგად განათებული. აქ დახტომა თუ შეიძლება ისევ. აქაც ხტები ჩაოლები. აი, ავიდეთ და გავყვეთ. აქაც შვენიურად განათებული, არაფერი ზედმეტი არ არის აქ ახლა. ისეთი შეცვლილი. ანუ ეს დეტალებზე უკვე ვეღარ დგები რა, ხო CS:GO-ში დგებოდი ამ იმებს. აბა ფარტიზი ავიდეთ აი შუაზე. ო, აქ უკვე ძალიან დიდი ცვლილებებია. კიბე აქ. მე კიდე ამოდიხარ აქ კიბე. ო, საინტერესო გასაზომი იქნება აქედან. აი ფარტი ნახოთ. ვა. აია. ის საშალს ესე. ნეიდი ხო? ნუ აქ ჩო, ანუ აქ უპრობლემოდ ადიხარ უკვე ნახე. აღარ გიწევს ის 10 ჯერ ახტომა და რაღაცეები ესე რომ უნდა იხტუნაო 8 ხვიდი. ნუ ჩო, შეახტები და ადიხარ. აჰა. ანუ აქ აუ, ხო არ აქედა ნახე, რამ ხელა ინფოს აღება შეგიძლია შუაზე, ბიჭო. ვალეტებსაც ხედავ. ხო არ ღადაო. ო, ეს იმენა ჰიუჯ აპდეიტია, ძმებო. ეს იმენა პიზდეცი აპდეიტია. დაღო. ა დაუფი მინა მთელი ინფოს იღებ ტუალეტების, ფართის და შუაზე, აი აქ კაცი თუ დგას. ვაკაც წყალი ჩაულობდი. ნახე თითქოს ის არისო რა ქვია, საწავიაო ფრაქციული თვითონ. ანუ ისეთი განათება აქვს, შეხედე რაღაც rainbow sphere-ებში. ძალიან კაია, მოდი შუა გავჩეკოთ. ფართი იგივე არის თითქმის.
კონექტორი ვნახეთ, აი ბანანაუ ტუალეტები რა ლამაზია, ჯერ ლონგი და მერე ვნახოთ, ბოლოს ვნახოთ ტუალეტები, ულამაზესია იმენ. სკვა. ცოტა დიდი არის და შეგიძლია ცოტა ეთამაშო. გვერდიდან და აქედან იქ იმიჭიწევდა რომ პირდაპირ ესე ამოსულიყავი და ესე გაიკეთებინა რაღაც. აი შეგიძლია წახვიდე. გაიმალო თავი ჩახარო რაღაცა. გადატენო იარაღი. აქ ფლეში მიარტა რამეს. ყველა ინტერესო. აი აქ ხეზე არის შეცვლილი. ხე ცოტა გაფართოებულია, მაგრამ ისი არის, ნახე. ო საინტერესო, ან ესე რო დადგე, აი აქედან დაგინახავე. ესე რო დადგე, აქ მოსული კაცი უკვე დაგინახავ. აზე ხარ? ო საინტერესო, ისე გააკეთეს, ან ნახე. გაფართოებული კია, მაგრამ არ გიშვებს ახლოს რომ მიხვიდე ხესთან. ესე გიწევს. ანუ ესე თუ მოგიწია, აქეთა კაცი პირველი დაგინახავს ყველა ვარიანტში. აქედან მოგიწევს გაპიკვა. საინტერესოა. ახლა ვნახოთ ტუალეტები. უბრალოდ ჩავამთავროთ ლონკი. Ну, да да раფერი არ არის, აქ შევიწროვებულია. Ну, აშკარად ვიწრო არის უფრო ეს ადგილი, რომ ბევრად ფართო იყო. რეგულირდება, აბა. აი, საიტი. ბანკის მოუკი თუ შეიძლება დავარდეს. არა. ბევრი რაღაცებია და სამუღამებელი ხა აქ. ან ჩაულებული აქ. ფაში და. აქ სკამი აღარ ჭირდება? ვა, ვეღარ ხდები სკამიდან? ოკეი, მოდი, თან რაღაცნაირად შეცვლილია მომენტი. ვა. ეს შეგიძლია ამას. საინტერესოა. ანუ ცოტა ნუბ ფრენდლი ხდება. აი, რადარზე ნახე. გავდივარ, ჩემი ხმა ისმის მაგარიაში, ავხტი. ეს ახტომბის ხმა რამ ხელაზე ისმის, ალბათ. ბუმ, აჰა. აი, ბიჭო. ახტომის ხმა უფრო ბევრად დიდზე ისმის, ნახე. დააკვირდით რადარზე? ვა, სიარულის ხმა ესე და ადგილზე ხტუნო, ესე ბანი ჰოპით ცოტა დაამატარაც. ო, ძალიან ფრენდლი ეს რა, ტუალეტები გადააკეთეს მეტრო სტეიშენად. ულამაზესია, აუ რა მაგარია. აქ ამოდიხარ ესე? ესე ავეპერო გიდგას იქ და გაუპიკავ აქეთ. აგარიო ფინგლი. ნუ აქედან შესასვლელი ტუალეტებში, გერდემაში. რიფთავების მოუკი. ვა, ადგილიდან მოგიწევს სწავლა რა არის? აი, რატო? აქედან. ვა, ნახე, აქედან რამ ხელა არია ჩანს იმენა. ამას ხო ხედავ, აქეთაც ხედავ. არა, FPS-ი ძალიან ცუდია, აი ძალიან ზედმეტად ცუდია. აი ტუალეტები ბოლომდე გავასუფთავოთ. ავიგოთ რა ხდება. Ну, ისეთი არაფერი რა, просто lighting-ი არის აწეული, განახლებული არის ტექსტურები. კამი აქ ისევ დგას ეს. თავის ჩასამალი ადგილი. აქაც ეს თავები. აქეც ეს. Optimus Prime-ი ახალია. აი, შეგიძლია. აი, ეს არის მინუსი, იმიტომ რომ აქ რო დგებოდი overpass-ში, CS:GO-ში, ჩაობ ხედავდი ბანკის პოზიციას. ნახე, ახლა ესე გიწევს, გამოწევა, აქედან პლუს ხედავს ტიპი თუ მოვიდა. ო, აი, ძალიან ცუდია. მოგიწევს ახლა ესე დადგომა და ესე ფაითი მთლიანი ტანით, როცა აქ შეგეძლო დამალულიყავი. აქედან დაძრაულიყავი და პირდაპირ ბანკს უყურებდი რა. თან ბანკის ნახევარტანს ხედავდა ტიპის. ა, საინტერესოა აქ თავები. ბოლომდე ვერ შედიხარ. ნუ ლონგი საღება შეგიძლია ჩაულებრივ. მაინც მივიდეთ აქ დადგეთ. ო, ანუ ეს ცოტა შეწეულია, ეს კაია. აი, გავაკეთე, ნახოთ ეს ისიც რა ქვია. ეს საკმაოდ კარგად არის გაწეული. აია. თავები და ფაითი ისევ შეგიძლია. აი, აქ უყურე, აი ასე რო დგებოდი ხო, ხედავდი ტუალეტებს. იმიდან რა ქვია, ოპტიმუს ტრეკის იმიდან რა.
Angela bide. Ახლა ცოტა გამოვწევა მოვწევა და ფაით. არა, FPS საშინელება. ამ FPS-ს თუ ვერ ვითამაშებ, ვერ ვითამაშებ დაჟე და მე თუ მიჭედავს, წარმომიდგენია ცოტა სუსტი კომპიუტერის მფლობელს. ბანკი, ბანკი, შელამაზებული. აი, ეს მართლა ბანკია. ძლივს. ძლივს. მართლა ბანკია. მაშინ კაია. შე მარაღა. პრენიერი. განლამაზია. ოთა. გადავიდეთ ვერტიკალი. ნუ არაფერი აქ დიდად ისეთი შეცვლილი არაფერი, უბრალოდ დეტალები, პოზიციები ყველაფერი იგივეა. აქაც ამის უკანა გები. უმ არაფერი ისეთი. ევენი არის ცოტა რაღაც. გადიდებული მე მეჩვენება თუ. არა, არ ვიცი, მაგრამ ცოტა მე მგონი გადიდებული. აი, ეს არის ყველაზე კარგი. აჰა, გასაგებია. მონსტრი აღარ ჩანს. მონსტრი აღარ ჩანს ევენი და შემოსლო. ო, აქ ახალი ფლეშები უნდა დაამუღამო კიდე ლაინაფები. საინტერესო იქნება მე მგონი. აი ის გამოვა. ძალიან ისმის რაღაც ქარის ხმა მე მგონი მომატებული აშკარად. განათებებია. დამატებული, საკაიფოთ არის განათებული მაპი. ესენი უკვე ჩამტროულია შუშები, ანუ ამის ჩამტრევა აღარ მოგიტევს და უფას მიღება მაგაზე რომ მოდიხარ. იგივე, დიდი არაფერი არ არის ვერტიკოზე შეთრული როგორც ვიცი. ფრო დიფაულტი ყველაფერი უბრალოდ განათება აქვს მომატებული და რაღაცნაირად იგრძნობა რომ უკეთესი მაპია რა მაგის ხარჯზე. ო არა, ძალიან კაია, მაგრამ აი FPS-ი ახაც ძალიან დაბალი მაქვს. შეუძლებელი ამ FPS-ი თამაში 240 FPS-ი რომ აქვს მე. Ну, ходит этот вертикоза, ещё-то арафери არ არის, განათება, განათება, განათება. Что-то контрасты აქვს ფერებს მომატებული. Цитель ферс და ყვითელ ферс, ან საფილოს ферс. Аркац იგივე. Упро, ანუ overpass-ი არის მთლიანად შეცვლილი და ეს არის დააპგრეიდებული, უბრალოდ. განახლება ჩაუტარდა ფერებს რა და განათებებს. აი ესეთი არაფერი არ არის, ანუ სანახავის დიდი არაფერი არ არის, უბრალოდ წარმოიდგინე ჩოლობრივი ვერტიკო განათებული ფერები. აი აქ ძალიან, ძალიან ანათებს აქ, მგონია რომ. კები. შენიერი, შენიერი, კარგად გამოიყურება ძალიან აქედან რამდენზე ფაიტი. აბა ნახოთ. აო Rift one way. ეს მომცა. რაც ეხება ხა ამას. აი, ესეთი აღარაფერი არა არა. აქ უკვე one way-ს ვეღარ აკდებ. ვერაფერს ვერ გამოიყენებ ის ერას მოქს. რო advantage-ი ქონდეს, ესე ცოტა განათებულია ეს ოთახი, ცოტა კი არა, საკმაოდ. არაფერი, ესეთი სხვაობა, ანუ ჩვეულებრივი. ჩვეულებრივი ბანძი ვაპ, ჩვეულებრივი ბანძი მაპია ისე ვერტიგო როგორც რაც იყო ისე ვისაა რა. თუ მოგეწონათ ვიდეო დაწერეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ ვერტიგოზე და ოვერპასზე, რომელი უფრო მოგეწონათ, მაგრამ ვერტიგოზე ისედაც არაფერი არ არის დასაწერი, იმიტომ რომ ყველა მიცით რა ბანძი მაპია არის და რა აპდეითს უნდა გაუკეთოთ, მაგრამ განახლება ჩაუტარონ, მაინც ბანძი მაპი იქნება. რაც შეეხება ოვერპას არის სრული შოკი, იმენა ძალიან მაგარი არის, აი ჯერ ისედაც ჩემი საყვარელი მაპი იყო CS:GO-ში და არის ოვერპასი, მაგრამ ეხლა CS:GO-ში ძალიან მაგარი იქნება. ერთადერთი აქვს თამუშაო FPS-ზე და ამ ყლეზე უკარომიზის ესეც გასაშვები არის და დასაპდეითებელია, თუ ყავთ ვინმე გადასატრაიდებელი ძმა, no problem, call me. Yeah boys, მადლობა ვიდეოს ყურებისთვის, თქვენიცით, გაკოცეთ ჯუჯუებში.